ხერხი საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას ახალ ამბებს 18 საათზე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. ნათია მოგელაძის სამსახური ნოდარ ჯავახიშვილს ახალი მოთხოვნით მიმართავს. სახელმწიფო აუდიტის მონიტორინგი სამსახურს აინტერესებს. რაში გამოიყენა ქართულ ბანკის ხელმძღვანელმა მის ანგარიშზე დარიცხული 6 მილიონამდე დოლარი. მოგელაძის სამსახურში ამტკიცებენ, რომ თანხა ჯავახიშვილის ანგარიშზე ბიძინა ივანიშვილისა და მისი მეუღლის ანგარიშიდან გადაირიცხა. სახელმწიფო აუდიტს ეჭვი აქვს, რომ შესაძლოა ეს თანხა კანონის გვერდის ავლით იხარჯებოდეს. მოგელაძის სამსახური ქართულ ხელმძღვანელს მოუწოდებს სამი დღის ვადაში მიაწოდოს ინფორმაცია თანხის ხარჯვის შესახებ. ქართულ ჯგუფში კი დროებითი მმართველი ინიშნება. აქციები არც აუქციონზე გაიყიდება და არც სახელმწიფო საკუთრებაში გადავა. დროებითი ხელმძღვანელის მთავარი მიზანი კი 75 მილიონიანი ჯარიმის ამოღება იქნება, რომელიც ბიძინა ივანიშვილს დააკისრეს. შესაბამისი განცხადება 3 საათის წინ აღსრულების ეროვნულმა ბიურომ გაავრცელა და სასამართლოს მიმართა, რომ ქართულ აქციები იძულებითი მართვის რეჟიმში გადაიყვანოს. ასეთ დროს დროებითი მმართველი მესაკუთრის ყველა უფლებით სარგებლობს, თუმცა ქონება ძველ მფლობელებს ეკუთვნით. ანალოგიური გადაწყვეტილება მიღებული პროგრეს ბანკის შემთხვევაშიც. შეგახსენებთ, რომ აუქციონის ვადა გუშინ საღამოს ამოიწურა. პროცედურის მიხედვით 15 დღის ვადაში ან განმეორებითი აუქციონი უნდა გამართულიყო, ან დაყადაღებული აქციები სახელმწიფო საკუთრებაში უნდა გადასულიყო, თუმცა აღსრულების ბიურომ კანონში ჩადებული, თუმცა დღემდე გამოუყინებელი მესამე გზა აირჩია. თუ ამოთხოვნა სასამართლო დააკმაყოფილებს, ქართულ ჯგუფის დღევანდელი ხელმძღვანელი და მთლიანი მენეჯმენტი უფუნქციოდ რჩება. როგორია ქართულ ჯგუფის პრეზიდენტის პოზიცია? ნოდარ ჯავახიშვილი ჩაგორთვება ახლა პირდაპირ ეთერში. ბატონო ნოდარ, მოგესალმებით. პირველ რიგში მაინტერესებს, როგორ აფასებთ აღსრულების ბიუროს მოთხოვნას, რომ დაინიშნოს დროებითი მმართველი? თქვენ იმდენად სრულყოფილი განმარტება გააკეთეთ, რომ მე დასამატებელიც არაფერი მაქვს. გუშინ ეთერშიც თქვი მე ეს ბატონ შალვარამიშვილთან, რომ იყო ორი გზა, მაგრამ ჩვენ ვერ გავითვალისწინებთ და აღმოჩნდა მესამეც. ეს კანონით არის გათვალისწინებული, რომ აღსრულების ეროვნულ ბიურო ცვლის აღსრულების სახეს. ანუ ერთი სახე აუქციონი გადაიტანა და ეს სრულიად კანონიერია, მეორეში, ანუ სეკვესტრში. დაინიშნება აღსრულების მმართველი, მაგრამ ვერ დაგეთანხმებით იმ შეფასებაში, რომ ეს ერთ-ერთი ნიშნავს, თუ გნებავთ ქართულ ბანკის, თუ გნებავთ ქართულ ჯგუფის ხელმძღვანელობის გადაყენებას. იმიტომ რომ აქ საუბარი არის ფაქტობრივად აქციონერის უფლებების გადაცემაზე, ანუ საზედამხედველო საბჭოს ფუნქციებში. ანუ ბატონო ნოდარ, თქვენი მენეჯმენტი ისევ დარჩება ამ გადაწყვეტილების შემდეგ? მენეჯმენტი ნაწილობრივ არ მთლიანად, მაგრამ პრინციპში ეს არ არის სავალდებულო და არა, ამას რასაკვირველია, ჯერ ერთი უნდა დაველოდოთ აუცილებლად, აქ არის საუბარი აღსრულების ეროვნული ბანკის ეროვნული ბიუროს მიმართვაზე. სასამართლოსადმი თბილისის სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას ალბათ დღეს თუ ხვალ, და ის განსაზღვრავს მმართველის უფლებამოვალეობებს და ფუნქციებსაც ნაწილობრივად, იმიტომ რომ სამწუხაროდ კანონმდებლობაში ესეთი გაწერილი არ არის, და გვეცოდინება უფრო დეტალურად რა ფუნქციები ექნება და რა უფლებამოვალეობანი. მიზანი ვიცით, რომ უნდა ამოიღონ ეს 75 მილიონი მხოლოდ ქონებიდან მიღებული ნაყოფით, ანუ შემოსავლებით. გასაგებია ბატონო ნოდარ, მე მაინტერესებს უკვე გამოვიდეთ ხარჯების შესახებ, რომ ჩვენ ყველანი ველოდებოდით ორ გზას, ან უნდა გადაცემულიყო სახელმწიფოს, ან უნდა მომხდარიყო აუქციონის თავიდან გამოცხადება. ამ შემთხვევაში უკვე ექსპერტები საუბრობენ იმ ფაქტზე, რომ შესაძლოა მოხდა ადვოკატთა ორი დღის წინადელი პრესკონფერენციის გამო მესამე გზის გამოყენება. ამ ადვოკატებმა თქვეს, რომ იმ შემთხვევაში თუ აუქციონი ჩატარდებოდა ან გადაეცემოდა სახელმწიფოს, მაშინ ისინი დაიწყებდნენ საერთაშორისო სამართლებრივ დავას. თქვენ უკავშირებთ თუ არა ამ მესამე ის გამოყენება სწორედ ადვოკატების ამ გაფრთხილებას? რასაკვირველია, მე ვთვლი, რომ საერთაშორისო სკანდალს მოერიდნენ, მაგრამ მე იმასაც ვფიქრობ, რომ ეს პრობლემას არ მოხსნის. იმიტომ რომ რა მნიშვნელობა აქვს საკუთრების უფლება რჩება თუ არა აქციონერს, თუმაც განკარგავს მთლიანად ვინმე სხვა. ანუ ეს არის უბრალოდ, როგორ გითხრათ, კანონის ჩანაწერი. ხა წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ფლობთ ავტომანქანას, მე გეუბნებით, რომ ეს ისევ თქვენია, მაგრამ თქვენ მისი მართვა შიგჩაჯდომ არ შეგიძლიათ, მე უნდა ვატარო.
და არავინ არ გეკითხებათ როგორ მოექცევი მე მანქანას. გასაგებია ბატონო, რომ მე ბოლო შეკითხვას დაგისვამთ, რომელიც ინფორმაცია, რომელიც ცოტა ხნის წინ გავრცელდა, ნათია მოგელაძის სამსახურს აინტერესებს, რაში დახარჯეთ 6 მილიონი დოლარი, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა გაგრძელდება ყველაში მოგერიცხათ ანგარიშზე. მართალი არის თუ არა ინფორმაცია, რომელსაც მოგელაძის სამსახური აფცელებს და ადასტურებთ თუ არა, რომ ეს თანხა ნამდვილად მიიღეთ თქვენს ანგარიშზე? უნდა გაუცრო. უნდა გაუცრუო ჩემი დიდი პატივისცემის მიუხედავად ალბათ ნათიას იმედები და მინდა უთხრა რომ მე თავის დროზე გასულის ოქტომბერში ბატონმა ბიძინამ მომიწვია ბანკის და ქართუჯგუფის სამართავად შვილად არ აუყვანი ვარ არ უშვილები ვარ და არც ბატონი ბიძინა და არც ქალბატონი ეკა მე არც ერთ კაპიკს არ მირიცხავ შევს პირად ანგარიშზე და მინდა ვთხოვ ქალბატონ ნათიას რომ გაერკვიოს არსებობს პირადი ანგარიში და ჩემი თუ ბიძინასი და არსებობს თელ სოფლიოში მიღებული წესით ბატონი ბიძინას ანგარიშის თანამმართველი. ესე რომ ეს სრულიად სხვადასხვა რამეა და ნუ აკავშირებს ამას იმასთან რომ ნოდარ ჯავახიშვილს მილიონებს ურიცხავს ბიძინა. ბატონ ბიძინა ივანიშვილს ჩემს პირად ანგარიშზე არასოდეს არც ერთი კაპიკი არ ჩაურიცხია. გასაგებია, გმადლობთ ბატონო და ნოდარ ჯავახიშვილი ქართულ ჯგუფის ხელმძღვანელი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. მე მაყურებელს ბოდიშს მოუხდი იმ პაუზების გამო, რომლებსაც ტელევიზიის ტექნიკური სიგნალის გვიან მიწოდება იწვევს. სახელმწიფო უკან დაიხი ასე აფასებენ ახსრულების ბიუროს განცხადებას ეკონომიკის ექსპერტები. სპეციალისტები ვერ იხსენებენ ვერცერთ შემთხვევას, როდესაც მსგავს სიტუაციაში დროებითი მმართველი დანიშნულიყო. ექსპერტები ფიქრობენ, რომ აქციების უცხოელ მფლობელთა პრესკონფერენციის შემდეგ ხელისუფლება სიტუაციის გამწვავებაზე არ წავიდა. ახლა სპეციალისტებს ყველაზე მეტად დაინტერესებთ, ვინ დაინიშნება დროებით მმართველად და რამდენ ხანს დარჩება ის ქართულ ჯგუფში. ხელისუფლება აქცია არჩია მესამე გზა, მესაკუთრე დარჩა უცვლელი, ანუ ის კომპანიები, რომლებიც ქართულ აქციონერები იყვნენ, კლავაც მისი მესაკუთრეები რჩებიან, უბრალოდ შემოდის დროებითი მმართველის ინსტიტუტი, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ქართულ საქმიანობა მანამდე, სანამ ის არ მოახდენს იმ ხელ რაოდენობის მოგების გენერირებას, რომ მოხდეს მასზე დაკისრებული ჯარიმის გადახდა. როგორ ჩანს სახელმწიფო გარკვეული პერიოდით ირიბა დაისაკუთრებს ამ კომპანიას, იმ არარსებულ ვალდებულებას გაასტუმრებინებს და შემდეგ დაუბრუნებს ინვესტორებს, თუმცა თავისთავად ცხადია, რომ ეს არც ინვესტორებისათვის, არც საერთაშორისო საზოგადოებისათვის, არც საქართველოს მოსახლეობისათვის, არც პოლიტიკური წრეებისათვის არ იქნება იმისი გარანტია, რომ სახელმწიფო მსგავს სისულელეებს აღარ გააკეთებს. ახსრულების ბიუროს ქართულ ჯგუფისა და პროგრეს ბანკის აქციები აუქციონზე 10 დღის წინ გაიტანა. მანამდე ბიძინა ივანიშვილმა არაერთხელ განაცხადა, რომ ქონების მესაკუთრე თავად არ იყო. 2 დღის წინ თბილისში უცხოელი ადვოკატებიც ჩამოვიდნენ, რომლებიც ქართულ უცხოელ მფლობელთა ინტერესებს იცავენ. მათი განმარტებით აქციების 100% 14 უცხოელ და 2 ქართულ კომპანიას ეკუთვნის და რომ მათ ბიძინა ივანიშვილთან კავშირი არ აქვთ. ორშაბათს ადვოკატებმა ხელისუფლებას გაფრთხილებაც მისცეს და აუქციონის გაუქმება მოითხოვეს. სხვა შემთხვევაში კი საერთაშორისო სამართლებრივი დავის დაწყებით დაიმუქლენ. სატელიტურ ანტენებს ისევ აყადაღებენ. პროკურატურა სასამართლოს ამჯერად იმ თეფშების დაყადაღებას თხოვს, რომლებიც ტელეკომპანია მაესტრომ შეიძინა. მთავარი პროკურატურის განცხადებით ანტენები ივანიშვილთან დაკავშირებული კომპანია ელიტა ბურჯის დავალებით არის შეძენილი და მათ იმავე სქემით გამოიყენებენ, როგორც გლობალ კონტაქტ კონსალტინგის შემთხვევაში მოხდა. მაესტრო ყველა ოჯახში ამ აქციის ფარგლებში ტელევიზიის ხელმძღვანელობას ანტენები მოსახლეობისთვის შეღავათიან ფასში უნდა დაერიგებინა. ეს გადაწყვეტილება ტელევიზიამ მას შემდეგ მიიღო, რაც სამართალდამცავებმა გლობალის მიერ შეძენილი ასეულობით სატელიტური თეფში დააყადაღა. და ჩვენ გამოშვების მსვლელობისას ჩავრთავთ ჩვენს კორესპონდენტს თამთა ჯანაძეს, რომელიც ამ წუთებში საბაჟოზე იმყოფება, იქ სადაც უკვე მესამე დღეა, სატელიტური ანტენები არის განთავსებული, თუმცა როგორც ვრცელდება ინფორმაცია, როგორც მაესტროს ადვოკატი აცხადებს, საბაჟოზე განთავსებული ყველა ანტენა უკვე დაყადაღებულია. ჯანაძის ჩართვა ჩვენ გამოშვების მსვლელობისას შემოგთავაზებთ. მანამდე კი დღის სხვა მთავარი თემები, ლილოში ქლორის გაჟონვის ფაქტზე დაკავებულ კიდევ ერთ ადამიანს წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. საქალაქო სასამართლოში პროცესი უკვე დასრულებულია. კომპანია Sentinel GMG-ის წარმომადგენელი გოჩა ყულეჭიშვილი სამართალდამცავებმა დღეს აიყვანეს. მას იმ ავზის უსაფრთხოების დაცვა ევალებოდა, საიდანაც ქლორმა გაჟონა. გარემოსთვის საშიში ნივთიერებისადმი მოპყრობის წესების დარღვევა, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. ამ მუხლით წაუყენეს ყულეჭიშვილს ბრალდება. ლილოში მომხდარ ფაქტზე ერთი კვირის წინ უკვე დააკავეს შპს კრისტალის ხელმძღვანელი, რომელსაც ასევე უსაფრთხოების წესების დარღვევაში ადანაშაულებენ. ლილოში კერძო საწარმოს ავზიდან ქლორმა სამეულის გაჟონა. შედეგად მოიწამლა 80
20-მდე ადამიანი, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე დაზარალებული 18 წლის ლაშა ნარიმანიძე გუშინ საღამოს გარდაიცვალა. Ქართული ოცნების სპორტის თემატური ჯგუფის საგანგებო განცხადებას ავრცელებს წერილის ავტორები რეგიონებში შექმნილ სიტუაციას აპროტესტებენ. ხელისუფლება მოახდინა სპორტისა და სპორტსმენთა პოლიტიზაცია და ისინი არა სპორტული მიღწევების, არამედ მისდამი მორჩილების მიხედვით დახო, რაც დაუშვებელია. ნათქვამია განცხადებაში, რომელსაც სპორტული საზოგადოება უერთდება. მიმართვას ხელს აწერენ ოლიმპიური, მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონები, ასევე სხვა ცნობილი 130-მდე სპორტსმენი. განცხადება საერთაშორისო სპორტულ ორგანიზაციებს უახლოეს დღეებში გადაეცემა. ხელისუფლებამ ქვეყანაში მოახდინა სპორტისა და სპორტსმენთა პოლიტიზაცია და სპორტსმენები დახო არასპორტული მიღწევების, არამედ მისდამი მორჩილების მიხედვით. ყოველივე ეს ქვეყანაში სპორტისა და სპორტსმენების ღირსების შელახვას იწვევს. სპორტი უნდა იყოს არაპოლიტიზირებული. სპორტსმენებს უნდა ჰქონდეთ მიეცეთ თავისუფლება, თავი არჩევნის გაკეთების საშუალება და უფლება უნდა ჰქონდეთ, კონსტიტუციურ მინიჭებული უფლების გამოყენების უფლება უნდა ჰქონდეთ, რო თუ რაღაც არ მოწონს, უნდა შეადოს დაფიქსირება თავისი აზრით. ოლიმპიურ ჩემპიონებს იმონებენ და ვიღაც ვიღაცები ემუქრებიან. ასე რომ აი ესაა ჩვენი პროტესტი, ესაა ჩვეულებრივი ნებისმიერმა ადამიანმა ეს პროტესტი უნდა გამოხატოს. ჩვენთვის ძალიან მტკივნეულია, რომ ჩვენი სპორტსმენები ჩდებიან იგივე ზონდერ ბრიგადებში, იგივე ის გამოჩენილი ადამიანები, რომლებიც მართლა რეალურად უყურებს ამ მოვლენას, რასაც ქვია ქართული ოცნება, ამათ მიმართ ხდება ზეწოლა და აგრესია. ქართულ ხალხზეა დამოკიდებული ივლის თუ არა საქართველო ევროპული გზით, აცხადებს ევროკომისარი შტეფან ფულე. ის ცოტა ხნის წინ ბათუმში მიმდინარე კონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა. თქვა, რომ მნიშვნელოვანია დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება, პოზიტიური ნაბიჯია ეგრეთ წოდებული მასკერის დანერგვა, რომელიც საკაბელო მაუწყებლებს ყველა არხის ჩართვას ავალდებულებს. გამოსვლის დროს ევროკომისარი საარჩევნო კოდექსში შეტანილ ცვლილებებსაც შეეხო. მთავარია ეს ცვლილებები იყოს გარანტი, რომ არჩევნები სამართლიანად ჩატარდება, განაცხადა ფულე. If nothing serious and official real substance we were all would be here if we did not share a core set of რაც შეეხება საქართველოს ოქტომბრის არჩევნებს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები უნდა იყოს თავისუფალი და სამართლიანი და თავიდან უნდა ავიცილოთ პოლარიზებული პოლიტიკა ამ არჩევნებზე კანონის უზენაესობა ადამიანის უფლებები და ფუნდამენტური თავისუფლებები უნდა იქნეს დაცული შტეფან ფულეს გამოსვლამდე კონფერენციის სტუმრებს მიხელ სააკაშვილმა მიმართა პრეზიდენტმა საქართველოს გერმანიაზე, საფრანგეთსა და რუსეთზე უფრო უსაფრთხო ქვეყანად მოიხსენია. იუსტიციის სახლი კი სწრაფი და ეფექტური მუშაობისთვის შეაქო. საქართველოს ევროპული გზა, ევროკავშირი და მისი ევროპელი მეზობლები. ასე ჰქვია საერთაშორისო კონფერენციას, რომელიც ბათუმში დღეს დილით გაიხსნა. ღონისძიებაზე დასასწრებად ბათუმში სტუმრები ევროკავშირიდან და ევროპარლამენტიდან ჩავიდნენ. კონფერენციაზე იმყოფება მოლდოვის პრემიერიც. But I think it was also a great thing for other. საქართველოს უნდა გახდეს თანამედროვე ევროპული ქვეყანა ევროპული არჩევანით. ამისრაფებაზე ჩვენი მიღწევებიც მეტყველებს. ადრე ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი ყველაზე კრიმინალური, კორუმპირებული და სასოწარკვეთილი სახელმწიფო სოფლიოში. თუმცა ამის დამარცხება ამ წლებში შევძელით. როდესაც საუბარია ისეთ პატარა ქვეყანაზე, როგორიც საქართველოა, ეს მახასიათებლები ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ უამრავი კვლევა ვიცით, რომლის მიხედვითაც ადრე საქართველო კრიმინალურ ქვეყნად სახელდება. დღეს კი კვლევები აჩვენებს, რომ საქართველო მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანაა. ბათუმში მყოფი ევროკომისარი კონფერენციის წინ ბიძინა ივანიშვილს შეხვდა აუდიენცია, რომელიც ოფიციალური ბახშმის ფორმატში გაიმართა 2 საათზე მეტ ხანს გაგრძელდა. შტეფან ფულე კარგად ფლობს ინფორმაციას საქართველოში მიმდინარე პროცესებზე, განაცხადა ქართული ოცნების ლიდერმა შეხვედრის შემდეგ. თავად ევროკომისარს კი მედიისთვის კომენტარი არ გაუკეთებია. მოგვიანებით ივანიშვილი ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტ მარტინესისა და მიხელ სააკაშვილის შეხვედრასაც გამოეხმაურა. მარტინესი სააკაშვილის ტყუილების ტყვეობაშია, თუმცა შევეცდებით მას რეალობა დავანახოთ, განაცხადა ქართული ოცნების ის ნიდერმა. შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო, ძალიან კარგად ფლობს სიტუაციას საქართველოში და ჩემი აზრით არის ძალიან პრინციპული პოლიტიკოსი. და ჩემი აზრით მას შეუძლია ძალიან ბევრი სასიკეთო პოზიცია დაიჭიროს ჩვენი ქვეყნისათვის, პრინციპული პოზიცია. მე ვფიქრობ, რომ მარტინესია ტყუილობაში სააკაშვილის ტყუილების და სიცრუის ჩვენ ამაზე ვმუშაობთ და ვიმუშავებთ მომავალში და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მას რეალობას გავაცნობთ მასაც. ამას შევძლებთ, ეს ჩემი დიდი სურვილია და ჩვენ ამაზე ვმუშაობთ სერიოზულად.
და ჩვენ ისევ ვუბრუნდებით სატელიტური თეფშების დაყადაღებას რა ხდება საბაჟოზე, სადაც წინასწარი ინფორმაციით მაესტროს მიერ შეძენილი ანტენები უკვე დაყადაღებულია. ჩვენი კორესპონდენტი თამთა ჯანაძე ჩაგორთვება ახლა პირდაპირ ეთერში. თამთა, შეესაბამება თუ არა სიმართლეს ინფორმაცია, რომ ანტენები უკვე დააყადაღეს საბაჟოზე? დიახ, თამთა, მე ვადასტურებ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ მაესტროს მიერ შემოტანილი ანტენები უკვე დააყადაღებულია. სასამართლომ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა, დააყადაღებინა ის ანტენები, რომელიც ტელეკომპრობლების ტელეკომპანია მაესტრომ ხალხისთვის შეღავათიან ფასად გადაცემის მიზნით შემოიტანა. თუმცა სულ ცოტა ხნის წინ აცხადებდნენ საბაჟოზე, რომ ტვირთის შეჩერების მიზეზი მხოლოდ და მხოლოდ საბუთების მოუწესრიგებლობა იყო. მოვიდა ერთ-ერთი მაგათი უშუალო ხელმძღვანელი და მეუბნება, რომ საბუთები კამერალურ შემოწმებას გადის. საბუთები კამერალურ შემოწმებას გადის, მე თქვი, რამდენი ხანია რომ გადის ეს საბუთები კამერალურ შემოწმებას? ხო, თავისი საზღვარი აქვს მაგას, აი შემოწმდეს ეს საბუთები და კი ბატონო, დავარეგისტრირო, დეკლარაცია შევასო და გავაფორმო. მაგრამ არა, ჩემი გუშინდელი ჩემი საბუთების ჩაბარების შემდეგ დაახლოებით 150 დეკლარაცია გაფორმდა. და ჩემი საბუთები ჯერ ისევ გაურკვეველ სიტუაციაში. როდესაც ტექნიკური პრობლემა შეიქმნება, მაშინ დაუძლის პროცესი. დოკუმენტებში იყო რაღაც უზუსტობები, ჩვენ ამას გავარკვევთ და უმოკლეს ვადაში შევატყობთ და წარმოვადგენთ. სასამართლოს დადგენილების მიხედვით პოლიტიკური ორგანიზაცია ქართულ ოცნებასთან დაკავშირებულმა ორგანიზაციამ ელიტა ბურჯმა და მისმა ხელმძღვანელმა პირებმა დაავალეს ტელეკომპანია მაესტროს სწორედ ეს ტვირთი შემოეტანა და მოსახლეობისთვის დაერიგებინა ზუსტად იმ სქენი, მით როგორი სქემითაც მოქმედებდა კომპანია გლობალ ტივი. ამ გზით პროკურატურის განცხადებით პროკურატურა მიიჩნევს, რომ წინასაარჩევნო პროცესებზე ზეწოლას აარიდებს მოსახლეობას. თამთა ჯანაძე საუბრობდა ეკონომიკური გაფორმების ზონიდან. პირდაპირ ეთერში მე შეგახსენეთ, რომ ცოტა ხნის წინ პროკურატურის მოთხოვნის საფუძველზე საქალაქო სასამართლო მაესტროს მიერ შეძენილი სატელიტური თეფშებით დააყადაღა. ახალმა პრემიერმა დღეს ნატახტარში მცხოვრებ ოჯახს ჯანმრთელობის დაზღვევის პოლისები დაურიგა. ვანო მერაბიშვილმა ჯანდაცვის მინისტრთან ერთად ადგილობრივებს თავად განუმართა, როგორ უნდა გამოიყენონ ბარათები. იმერლიშვილების ოჯახი, სადაც დღეს პრემიერ-მინისტრი იმყოფებოდა, ორი პენსიონერი და ორი მცირეწლოვანი ბავშვია. 85 წლის ვარლამ იმერლიშვილი და მისი მეუღლე შვილთაშვილებთან ერთად პოლისებით 1 სექტემბრიდან ისარგებლებენ. სტუდენტებისთვის, მცირეწლოვნებისთვის, პენსიონერებისა და 18 წლამდე ასაკის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის დაზღვევის ბარათების დარიგება 15 ივლისიდან დაიწყება. თუმცა უნდა გითხრათ, რომ ფარავს ამბულატორიულ მომსახურებას, ფარავს 100%-ით, გადაუდებელ მომსახურებას ფარავს 100%-ით. ანუ პრობლემა რა არის ხოლმე, რომ ყველა შიში აქვს, რომ აი უცბად რო თქვა ავარია მოხდა და დაფარავს თუ არა რეანიმაციის ხარჯებს. აქამდე სახელმწიფო პროგრამები მარტო 6 დღეს აფინანსებდა უფასოდ და მეორე უკვე უწევდა, ან ოჯახს გადახდა, ან ისე თქვენთან მოდიოდა გამგეობაში და ასე შემდეგ. და ეხლა უკვე ეს იქნება ულიმიტო, ანუ რამდენ ხანსაც მოუწევს დაზღვევს სამწუხაროდ რეანიმაციაში, ეს იქნება ულიმიტო. ყველა საქართველოს მოქალაქეს უნდა ჰქონდეს საშუალება იმკურნალოს, თუ დაჭირდა იმკურნალოს. და უკვე აგერ ჩვენ 1 სექტემბრიდან უკვე ამ ოჯახში 4 ადამიანს ექნება დაზღვევა და ჩვენი ამოცანაა, რომ საბოლოო ჯამში ყველას ჰქონდეს დაზღვევა იმისათვის, რომ მივიდეს ექიმთან. ეს არის ახალი 6 სოფელი, სადაც სასმელ წყალს ყიდულობენ. დედოფლისწყაროს რაიონის სოფელ ქვემოქედის მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას დაპირების შეუსრულებლობაში ადანაშაულებს. 20 წლიანი უწყლობის შემდეგ ცოტა ხნის წინ ადგილზე წყლის მილების გაყვანა დაიწყეს, თუმცა პროექტი მთელ დასახლებას არ მოიცავს. იქ კი, სადაც მილები დამონტაჟდა, დაბინძურებული წყალი მოდის. სასმელი წყლის ერთადერთი წყარო საბურიშვილების ოჯახისთვის ხშირად მხოლოდ წვიმის წყალია. მათონკაში წყალი უკვე 20 წელია არ მოდის. უახლოესი საუბნო ონკანიკი, სადაც წყალი კვირაში მხოლოდ ერთხელ მოდის, მათი სახლიდან 400 მეტრითაა დაშორებული. საბურიშვილების მსგავსად ქეთში ათასობით ოჯახი ამდრომდე უწყლოდაა დარჩენილი. თუ წვიმა მოვა, აი სისტემა ჩანაქ, მაშინ გვეშველება წყალზე და დანარჩენი არაფერი. ან სისტემა ჩამოივლის და იქიდან ყედულობთ წყალს. კრანი ჩვენ არ აღვავს, წყლის სისტემა ორღობეში არ გაკეთდა. ცენტრზე აკეთებენ, იქაც არის ხანდახან ყოველთვის, არა, მაგრამ ჩვენ იქიდან წყალს ვერ ამოვიტანთ. ველოდებით აი წვიმის წყალს. პრეზიდენტ მონახური წყალი მოვიდა, ქლორიანი წყალი. იმითი სახანძროთი ჩამოიტანეს, ქლორიანი წყალი ჩაასხეს სისტემაში, გამოუშვეს იმ დროს.
იმ დღეს იყო ის ქლორიანი წყალი, თუმცა იმის მერე ჩვენ ქლორიანი კი არა, საქონლის ველარაშონ სიმწყალს ისეთ წყალი არის. ქვემოქეთში წყალმომარაგების სისტემების რეაბილიტაციო სამუშაოები 12 ივნის დაიწყო. ახალი მაგისტრალის გაყვანამდე გზებზე საუბნო ონკანების დაყენებამ სოფელში წყლის პრობლემა ვერ მოხსნა. სოფლის ცენტრალური უბნის ნაწილს წყალი უკვე მიეწოდება, თუმცა მოსახლეობას ყოველდღიურად სასმელი წყლის ყიდვა მაინც უწევს. როგორც თვითონ ამბობენ, წყალს ჟანგი და ჭიები მოყვება და სასმელად არ გამოდგება. ჟანგიანი მოჭის პირველი და წყალი, მერე ველოდებით რომ დაისმიდოს. ისევე ტრაქტორი დადის და უკიდულოს წყალს. წყლის მოსვლას რა აზრია, კარაფენი? წყლის პრობლემა სოფელში 80-იანი და 100-იანი ტრუბით არ მოიხსნება. 7 კილომეტრი სოფელია სიგრძე. და 7 კილომეტრი სოფელში ორი კრანი რომ გაიხსნას, დაიცალა ტრუბა. რადგანაც უნდა მოხსნა 7 კილომეტრიანი. სოფოსი წყლის სისტემების რეაბილიტაციო სამუშაოებზე პასუხისმგებელებს ჩვენი მონდომების მიუხედავად ვერ მივაკვლიეთ. ქვემოქედის ტერიტორიულ ორგანოში მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს არავინ დახვდა. ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული ღვთისოთეთრაული არ ჩვენ სატელეფონო ზარებს პასუხობდა. ეს რომელმაც ქედი და მის მიმდებარე სხვა სოფლების ყოველდღიური წყალმომარაგება უნდა უზრუნველყოს 2010-2012 წლების ინფრასტრუქტურის მოდერნიზაციის პროგრამის ნაწილია და მისი საერთო ღირებულება 480,000 ლარია. წაღორში შესაძლოა სეზონი ჩავარდეს კურორტზე წინაზრაფთან შედარებით დამსვენებლების სიმცირე ადგილობრივები ამ ფაქტს ზოგადად მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურას უკავშირებენ. ადგილზე მცხოვრებნი ამბობენ, რომ ადგილობრივი ხელისუფლება კურორტ სათანადო ყურადღებას არ აქცევს. მოუვლელია წაღორის თითქმის ყველა სკვერი. არ არის მოვლილი, ძალიან მოუწყობელია. თვითონ პარკიც, არანაირი გასართობი ცენტრი არ არსებობს, ძალიან პრიმიტიულია ყველაფერი. მოუწყობელი, მოუწესრიგებელია. მთავრობა უფრო მეტ ყურადღებას რომ აქცევდეს და იჩენდეს ამ ადგილის მიმართ, არ იქნება ურიგო. ბავშვობაში ვიცდიანები აქ და იმასთან შედარებით დამსვენებელი ნაკლებია. მართალი კი და ატრაქციონიც იყო რაღაც აი ის პარკი პარკს გავდა. ეხლა მართალი კი ძალიან ისეთი სიტუაცია, მოწყენილობა. გაზის პრობლემა სამტრედიაში, ბახტაძის ქუჩაზე მცხოვრებ ოჯახებს სახლებში ბუნებრივი აირი ვერ შეჰყავთ. ადგილობრივებმა გამგეობას არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. ბახტაძის ქუჩის მცხოვრებლები ხელისუფლებას გულგრილობაში ადანაშაულებენ და პრობლემის მიზეზების განმარტებას ითხოვენ. სამტრედიელების კიდევ ერთი პრობლემა ახალი მშენებლობაა. თამარ მეფის ქუჩაზე მცხოვრები ადამიანები მაღაზიის მშენებლობას აპროტესტებენ და ამბობენ, რომ ახალი ობიექტი გზას შეავიწროებს და ადგილობრივებს გადაადგილებაში ხელშეუშლის. სამშენებლო სამუშაოების გაგრძელების შემთხვევაში ადგილზე მცხოვრებნი გზის გადაკეტვით იმუქრებიან. თამარ მეფის ქუჩის მცხოვრებლებს უკვე შეხვდნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, თუმცა მათ მოსახლეობის პრეტენზიებს აბსურდული უწოდეს. ეს არის არასწორი მოქმედება თავრობის მიერ, გამგეობის მიერ, ჩვენი გამგეობის მიერ. და რატო? იმიტომ, რომ ამას აღი რო აშენებს, ეს პერიოდი დაიხურება. შედება აფთიაქი და მაღაზია. ძალიან მოხარული, მაგრამ ჩვენ თუ დაგვაზარალებ, ის აფთიაქი, მაღაზია, რა თქმა უნდა, აფთიაქი და მაღაზია გიმნის ის. აქ მოვიდნენ, ჩვენ გამოვედით ხალხი უთხარ და უნდა დაეხიათ 2 მეტრი ნახევრი. იყო ნათქვამში ვენახოთ, თქვენთან ერთად შეთანხმება იყო მიღწეული და 20 სანტიმეტრი ისე გამოწეული აგეთ გადაწევენ ისევე შეიძლება მისაშენებს. ახალგაზრდა ქრისტიან დემოკრატები ყვითელ ავტობუსებში კონდიციონერების ჩართვას ითხოვენ. ახალგაზრდებმა მერიასთან საპროტესტო აქცია მოაწყვეს და სატრანსპორტო კომპანიას თხოვნით მიმართეს. ახალგაზრდულმა ფრთამ ავტობუსებზე განთავსებული სარეკლამო ბანერებიც გააპროტესტეს. ახალგაზრდა ქრისტიან დემოკრატების მოთხოვნას უკვე გამოეხმაურნენ ქალაქის სატრანსპორტო კომპანიიდან. ავტობუსებს არ აქვს კონდიცირების სისტემა და შესაბამისად არის გაუსაძლებელი სიცხე განსაკუთრებით ზაფხულში და ადამიანებს უჭირთ სუნთქვას კი. სინათლეს აქვს აღქმადობა მხოლოდ ყვითელი ფერისა, ხოლო ის ავტობუსები, რომელთაც გადაჭრილებულია ჩვენი ქალაქიდან, სადაც განთავსებულია სხვადასხვა სარეკლამო ბანერები, ხელს უშლით მათი გადაადგილების უფლებას. აღნიშნულთან დაკავშირებით ჩვენ მოვითხოვთ, რომ ქალაქ თბილისის მერია მოახდინოს რეაგირება. კონდიცირების სისტემით სამწუხაროდ ჩვენი ავტობუსები ამჯერად არ არის აღჭურვილი, ჩვენი სურვილიც არის ეს, მაგრამ ამიტომზე ასე არ არის. რა შეეხება სარეკლამო ბანერებს, ჩვენ მაქსიმალურად ვფიქრობთ, რომ ზავრებს შევხვდეთ მაქსიმალური კომფორტი. ამისათვის ავტობუსი ჩერდება ყოველდღიურ გაჩერებებზე, გაჩერებებზე დავამონტაჟეთ სპეციალური საინფორმაციო ბანერები.
ჩონდი ბაღათურია საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს. ქართული დასის ლიდერი საკუთარი გაერთიანებიდან საბურთალოს რაიონში მაჟორიტარად იყრის კენჩს. პოლიტსაბჭოს ეს გადაწყვეტილება ჟურნალისტებს დღეს ქართული დასის რეგიონალურმა კოორდინატორმა გააცნო. ბაღათურიას გუნდი მაჟორიტარ კანდიდატებს ყველა საარჩევნო ოლქში წარადგენს, თუმცა ოპოზიციურ ძალებთან შეთანხმებაც არ გამოირიცხება. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში პოლიტიკური გაერთიანება ახალი სახელით წარდგება და მას ჯონდი ბაღათურია ქართული დასი ერქმევა. შემიძლია გაგაცნოთ პოლიტსაბჭოს გადაწყვეტილება, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში საბურთალოს მაჟორიტარი დეპუტატი იქნება პოლიტიკური გაერთიანება ქართული დასის ლიდერი ბატონი ჯონდი ბაღათურია. მინდა გითხრათ, რომ პარტია უკვე ჩამოყალიბდა აჭარაში, სამეგრელოში და ასევე იმერეთის რამდენიმე საარჩევნო ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატებთან დაკავშირებით. პარტიამ რაც არის მიიღოს ქართულმა დასმა მონაწილეობა, თუმცა ვიმეორებ ჩვენ ავცდილობთ და გვაქვს წარმატებები ამ მიმართულების მოლაპარაკებებში, რომ შეიქმნას ერთი დიდი ოპოზიციური გაერთიანება. ახალმა მემარჯვენებმა იმერეთში მაჟორიტარობის კანდიდატები წარადგინეს. ქუთაისში კენჩს მამუკა მღვდელიძე იყრის, სამტრედიაში ლევან ბუაძეზე, სტაფონში კახა შავგულიძე, თერჯოლოში ამირან სოფრომაძე, წყალტუბოში გოგა ასათიანი, ხონში კი ილია ყუფარაძე. ყველა მათგანი მანამდე მემარჯვენების რაიონულ ოფისებს ხელმძღვანელობდა. ჩვენთვის პრიორიტეტი ამ კანდიდატების შერჩევისას იყო არა ცნობადობა, არა ვთქვათ ცნობილი სპორტსმენი, მსახიობი და ასე შემდეგ, რაც წლების განმავლობაში ახალ ტრადიციად ჩამოყალიბდა საქართველოში, არამედ ის, რაც ჩვენ გამოცდილებამ გვასწავლა, რომ მთავარია ეს იყოს პროფესიით პოლიტიკოს ჩამოყალიბებული გუნდის წევრი. აქ მთავარი პრობლემა რჩება, როგორ ხდება ფინანსების განკარგვა, ძირითადად ჩემი შეფასებით, არა მარტო ჩემი შეფასებით, ფინანსების მიმართვა ხდება PR პროგრამებზე და პრობლემა რჩება ის პრობლემები, როგორც არის ინფრასტრუქტურული პრობლემები, კომუნალური პრობლემები, სოციალური სფერო. მთავარი პრიორიტეტი იქნება გაცხადებული ქართული სოფლისთვის, ქართული სოფლის უკეთესი მომავლისთვის ბრძოლა მონოპოლიების წინააღმდეგ. ლეიბორისტები კი ხელისუფლებას ულტიმატუმს უყენებენ, თუ მთავრობა ხეთყის მოსალოდნელი გაჩეხვის გადაწყვეტილებას არ შეცვლის, შალვა ნათელაშვილის პარტია მასობრივი აქციების დაწყებით იმუქრება. განცხადება დღეს ჟურნალისტებთან კახა ძაგანიამ გააკეთა. ლეიბორისტულ პარტიაში ფიქრობენ, რომ ხეთყის გაჩეხვა წინასაარჩევნოდ ფინანსური სახსრების მოძიებასთანაა დაკავშირებული. დღეს ხელისუფლება აპირებს ტყის ტყეები და ტყის მასივები ამოიღონ, როგორც ტყის საშუალება და გაყიდონ როგორც უკვე სასოფლო დანიშნულების ადგილები და მიწები. შემდეგ რა თქმა უნდა შედეგობრივად იგივე დადგება, ეს ტყეები გაიჭეხება, გავა უცხოეთში, ხელისუფლება იშობის მილიონებს, რომელსაც მე გამოიყენებს რა თქმა უნდა საარჩევნო კამპანიის გაყალბებისათვის. 17 წელს რებრენიცას ტრაგედიიდან ბალკანეთის ომის დროს ბოსნიის ქალაქში 1995 წელს 8000 მეტი ბოსნიელი მამაკაცი და ბავშვი მოკლეს. დაღუპულთა დიდი ნაწილი წლების განმავლობაში საერთო საფლავში იყო დამარხული. იდენტიფიკაციის შემდეგ დღეს 520 ნეშტი ხელახლა დაკრძალეს. გენოციდის მოწყობაში ბოსნიელი სერბი გენერალი რატკო მლადიჩია ეჭვმიტანილი. გენერალს ჰაგის ტრიბუნალი ასამართლებს. სრებრენიცას ტრაგედია მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპაში ყველაზე მასშტაბურ ხოცვა-ჟლეტად არის აღიარებული. კრასნოდარის მხარეში აღდგენითი სამუშაოები ამ წუთებში გრძელდება. სტიქიით დაზარალებული კრიმსკის მოსახლეობა საკუთარ სახლებში კი ვერ ბრუნდება. ასობით საცხოვრებელი სახლი მთლიანად არის განადგურებული. სტიქიამ სულ 29000 ადამიანი დააზარალა. მათი დიდი ნაწილი ამ დრომდე დროებით თავშესაფარშია. სტიქიის ზონაში ჰუმანიტარული დახმარების ნაკადი არ წყდება. დაღუპულებისა და დაზარალებულების ოჯახებს კი ფინანსურ კომპენსაციას პირდებიან. თუმცა მოსახლეობა ხელისუფლების ამ დაპირების მიმართ სკეპტიკურადაა განწყობილი. Мы надеемся, что как-то помогут. Имеди გვაქვს დაგვხმარებიან ორბოშთან ერთად საცხოვრებელი სახლისა და ქონების გარეშე დავშვით. არ გვაქვს ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, არც ავეჯი. მხოლოდ იმედით ვარცხებთ. ამჟამად ნათესავებთან ცხოვრობთ. სირიაში ირანსა და ერაყში შეხვედრების შემდეგ კოფი ანანი გარო ჟენევის ოფისში დაბრუნდა. ყოფილი გენერალური მდივანი ვიზიტის შედეგებს შეაჯამებს. სირიის რეჟიმის შეცვლას ირანი და რუსეთი ეწინააღმდეგებიან. დამასკოსთან დაკავშირებით მომზადებული რეზოლუციები მოსკოვმა და პეკინმა უშიშროების საბჭოს ხდომაზე უკვე დაბლოკეს. სამხრეთ კორეაში პრეზიდენტის უფროსი ძმა დააკავეს. ლი სანდ დუეკი ქრთამის აღებაშია ბრალდებული. პროკურატურის მტკიცებით პრეზიდენტის ძმამ ბანკირებისგან ქრთამის სახით $500,000 აიღო. სანგ დეუკი პარლამენტის წევრი იყო და ძმის საარჩევნო კამპანიაში აქტიურად მონაწილეობდა.
Sarkinik Zoavaria, Ohio Statchi, Saturto Matarabelli, Relsa Bidan Gadavar, the Tetzlega Uchunda, Tashavabulia, Uria Damian, Matarablitsopis Meurne, Obisus Gank of Nelisham, Kimika de Begada Condat. Incident is Shemdek, 80 Milis Radio Shimosahleobis, Evacuatia Mohta. Afghaneli Kalebis saprotesto akcija Kabulshi akcijis monetzelebi randomime dris in Afghaneli Kalis linchis tsesit gasamartlebas saprotesteben. Saubaria ert-ert sopelshi ghalat sheechmitaneli akhalgazrdis sajaro tsikudelit dashchaze. Utsnobma mamakatsma 150-amde adamianis tvalcin kals tavshi 5 tqia esrola. Afghaneli Kalebi khelisuflebas umokmedobashi adanashauleben da qvnelis gasamartlebas moitkhoven. Ამით ახალი 6-ზე დასრულებულია მეგემში დაბები. დარგა დართოთ 21-ზე თქვენ თავის საინფორმაციო გამოშვება გეკეთეთ.